ცოტა თუ არ ხარ? არა, რომ ნერვიულობ მეკიდება. და ის ცოტა ხანი ესე თუ არ ვიდექი არ შემიძლია. აი, ვიდექი. ხო, რა გეხვეწები, ცხოვრებაზე უნდა ვფიქრო ცოტა. შიკა. ვაი, მე არ მითხრა, ხა ინტერვიუ რო გინდა. კონკურსის წინაგანწდები გვაინტერესებს, თუ შეიძლება? აი მე ხომ ხედავთ, რამდენი ენერგია დაიხარჯა ამ ყველაფერზე, რომ უმაღლეს ხარისხში ყოფილიყო. და საერთოდ რამეს თუ აკეთებ, ან უძალიანესად მაგრამ უნდა გააკეთო, ან საერთოდ არ უნდა გააკეთო. დიახ, და თქვენი აზრით გამარჯვებული ვინ იქნება? Ну, რა ვიცი, ალბათ ჩემი ქმარი. ანუ დარწმუნებული ბრძანდებით. დიახ. იმიტომ რომ ობიექტურად ჩემი ქმარი ყველაზე სიმპათიური, ყველაზე გავლენიანი, ჭკვიანი, გემოვნებიანი და მდიდარია. მადლობთ. წარმატებებს გისურვებთ. გამარჯობა. ოი, ინტერვიუ გინდათ? დიახ. ჯერ არაფერი მომხდარა. წინასწარ რა პროგნოზის გაკეთება შეგიძლიათ? წინასწარ რა გითხრათ, აბა ნახოთ რა იქნება. თქვენ ეძებთ თქვენი მეუღლე გამარჯვებს. რა ვიცი, ვისაც ჟიური არჩევს, ის გამარჯვებს. და ყოველთვის ფავორიტი თავისი მეუღლე რომ არის. გიახჩენთ, მაგრამ ნახოთ როგორ დამთავრდება კონკურსი. კარგით, მადლობთ. 12-ს გადასდა დასხედით თუ წავლენ წამყვანები. დავიწყოთ. შეხوار ნერვიულობ. თენგოს კონკურსი. ძირფასა ბიზნესმენებო და მათო ცოლებო და სრულიად საქართველო. მოკლედ გახდა 12 საათი და ვიწყებთ კონკურს. ბიზნეს კინგი 2017, აპლოდისმენტები. დიახ, დიახ, 2017, რადგან ამ კონკურსის ულამაზესი ორგანიზატორები თვლიან, რომ ძალიან მალე ეს პროექტი იქნება ქართული ღირსეული ტრადიცია. დარწმუნებული ვარ, ბრავო. აპლოდისმენტები. ასე რომ ბიზნეს კინგი 2017 გახსნილად გამოგვიცხადებია. ეხლა კი სიურპრიზი, რომელიც ბიზნეს ლეიდიმ ქალბატონმა ლუნამ საკუთარ ძმას მიუძღვნა. ქალბატონა ბატონო. ეს ამ რამე დებილობა რო იმღებს, ავატრიალო ხარ მაგიდას და წავალ ხო? გიჟდება ხო? ხო, ხი რო გაგიჟდება, შესაბამისად მე არ მომეწონება. ეს ხომ მოჭრილი 4-ია. გაგაცილოთ რომ ბიზნესმენები საკმაოდ ხიალურად და მშრობიანნი ვართ. შეგისრულებთ სიმღერას დუეტში ჩემს ქმართან ერთად. Our love is alive. It's so big. Foolishly
მადლობა. ძირფასო სტუმრებო, ეხლა კი მამაკაცების პოდიუმის ჯერიც დადგა, სადაც ბიზნესმენები საკუთარი შერჩეული კოსტიუმები წარსდგებიან. მაშინ გავამხნევთ ბიზნესმენები. მაშასე, მანუჩარ ელიჯარაშვილი. ბაჩარ ორჯონიკიძე. ჰენგო მაზიაშვილი. იაკობ და იოსებ ქალთევზაშვილები. ივა და ალიოშა ბარხატაშვილები. ახლობებით 2 წელია, რაც ბათაჯერალსი არსებობს. და ამ 2 წლის განმავლობაში ჩვენ მრავალი იდეა მოგვივიდა თავში. ყველაფერი დაიწყო პატარა და საყვარელი გოჭებით, რომლებსაც საქართველოსთან უნგარეთში ხინკლის ქუჩებს უგზავნით. მე და ჩემი პარტნიორი თენგო ბაზიაშვილი ძალიან ბევრ შრომობდით და უწვალობდით. დაიწყოთ. თუ კი ოდეს მარზე დაიწყეთ ბიზნესი, ბათაჯერალსი იქნება ერთ-ერთი პირველი და ის ასახელებს თავის სამშობლოს. ჩვენ ყოველთვის გვჯეროთ და ახლაც გვჯერა, რომ ძალიან შეგსწავლა. მეწერა სოფელი რომიუშა მაგზეა გასწრებს. მე ვარ შავლეგ მადლენა და ამით ჩემ შესახებ მე მგონი ყველაფერი მეთქვა. რა კრეატივია. ჩემო ძვირფასო თანამოქალაქე. ეხლა თქვენ მანდ ვინმეს არ გიგონოთ, რომ მე და იოას ცალცალკერო კლიპი გადაგვეღო, მაგის მაყუთი არ გქონდა. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ჩვენ სკვითები საქმეშიც ერთნი ვართ. კონკურსებშიც. დაღალაშიც და დასვენებაშიც. და როგორც სკვითური წესია, თუ რომელიმე სკვითი მოკვდება, ვითომ? აა, ვითომ ხო? მოიყვანენ ხოლმე მეორე სკვითს და დააკლავენ ხოლმე ზედ. ამისთვის
სპეციალურად დაქირავებული სკვითები არსებობს. იხუმრა? მეტად იმშოთ. ხა? ლიზა, მართლა ესეთი წესი აქვს სკვითებს? ხო და ამიტომ ძალიან უფრთხილდებიან სკვითები ერთმანეთს განსაკუთრებით კი ძმები. დებზეც ეგრეა? არა, დებზე არა, მარტო ძმები. აი მე არ ვარ და. და გავემარჯვე. ჩემი ცხოვრება ხახვით მრავალფორცლიანია და ნიორივით საჭირო. ყველა ვიდეო რგოლი ვიხილეთ. თითოეული მონაწილე ახოს გავიცანით, ახლა კი გადავიდეთ შემდეგი ეტაპზე. შემდეგი ეტაპი კი არის მონაწილეთა კრეატიულობა და შემოქმედებითობა. ჩვენმა ბიზნესმენებმა, რომელთაგანაც ძალიან მალე ერთ-ერთი მათგანი ბიზნეს კინგი გახდება. აღმოჩნდები უფრო ხმამაღლა თუ შეიძლება. ხავრუ დამხვევი სიურპრიზი მოუმზადეს საყვარელ მეუღლეებს. სიურპრიზები ძალიან საინტერესოა. ქალბატონებო, რიგრიგობით წავიკითხოთ სიურპრიზები, ოღონდ ხმამაღლა, იმიტომ რომ ჩვენს გვაინტერესებს რა წერია, ხო? მეც ისევე მაინტერესებს როგორც თქვენ. და ჩემი საჩუქარია მოგზაურობა იტალიასა და საფრანგეთში. აპლოდისმენტები მოგზაურობას. ძალიან კარგი. შემდეგი. ჩვენი სიყვარულის ქანდაკების დადგმა. აპლოდისმენტები. აი სიყვარული. 300 წყვილი ფეხსაცმელი თავისი შესაფერით წინჩან. ყველა ქალბატონის ოცნება. თეთრი მელის ქურქი ექსკლუზიური დიზაინი. ახლა ეს შუბა 100,000. არ არის უძურია. ბიზნესის 3% წილის ოფიციალური გადმოცემა. ცათამბჯენის ბოლო სართულზე პატარა კაფე. ვაუ! მოგზაურობა ჰავაის კუნძულებზე. ზურმუსტი სამკაული. ძალიან გიხდებათ. მე არ არსებობს. ბანერი ჩიკას ფოტოთი ფილარმონიის თავზე 3 წლი. ადრე კულმინაციური მომენტი. გთხოვთ აწიოთ გამარჯვებულის ვინაობა და ჩვენ სცენიდან დავითვლით. მეუღლეს მისახმა და შესაბამისად ცოტა ყველა მისტერ ბიზნეს კინგია. მაგრამ არა. ასკერად 4 საულეთო მადლიანს ხედავ. როგორც ჩანს, ვიღაცის ფრენს არ გაუმართავთ ან ცოლებს. ასკერად. ქალბატონებო და ბატონებო, პირველად საქართველოში უპრეცედენტოდ მისტერ ბიზნეს კინგი 2017 შავლეგო მადლიანი. ოვაციები, უფრო მეტი. ბიზნეს კინგი 2017 შავლეგო მადლიანი. ხო, მეგობრებო. მიულოცოთ ყველა. ჟურისალბა მომისა თავის მას მარა 1-2 მომისა შავლეგო მადლიანს რა ხო და ის ფრები გაბრაზდა დასრულებულიც კი არის ჯერ დაჯილდოვება კასთავზე გურგული არადგა რომ ცემით გოუსტორდნენ თავიასობს ეს ყველაფერი ისე სწრაფად მოხდა რომ გაშველებას ვერ მოვასარე ერთიორი ბიზნეს კინგსაც მოხდა და მოკლედ ნამეტანი ცუდად დამთავრდა ეს ყველაფერი. და თუ ყველა ქალბატონი თავის ქარს მისცემდა ხმას, ესე იგი საბოლოოდ გამარჯვებულს ვერ გამოვლინდებოდა, როგორც მიხვდი, ხო? კი ბატონო. და ყოველგვარი კინგებისა და კაროლების გარაშე გააგრძელებდა ქართული ბიზნესის მოღვაწეობას. კაი, აცა. ბატონო. გახდება ქართული ბიზნესი.